ვიზუალიზაცია ლაუშო პრინციპში იმ შემთხვევაში, როცა ხდება წყლის გახარჯვა. ეხლა ამ შემთხვევაში ელექტრონული კლაპანი გაჩნებულია, რეზერვუარებში წყლის შევსება არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რაოდენობაც ჩვენ მიჩნდება მოცულობით. გავაკეთოთ ახლა ასე თქვა ისინერება იმ მომენტის, როცა წყლის ხარჯი იკლებს. აი მოუშვათ რეზერვუარიდან. ანუ ეს პრაქტიკა. ზონი ჩამოდის ზიას უჩერება, ამასო ჩამოცდება დონეს ჩაერთობა ავტომატურად. ნაველოდოთ. ეს არის პროცესი, რომელსაც კი ავტომატური შენსების შეცების პროცესი. ჩვენ ძალები ძარში. ჩამოდის, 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 ვაკეთებით. ეს ძალიან ღირებულს. ორთის ერთობებული დაჩი, ზონი არის ვაცა. ჩამოვიდეს ბანე. ჩამოცდება. კიდევ ერთხელ გასაუბრებული. ეგრევე ჩაი. ჩაი. მოწყვლის მიწოდების რეჟიმი შეარჩევა. აღიქვა წყლის ხარჯი, დონის მოკლება, შევსების პროცესი. ახლა დავემატოთ შევსების პროცესი. რომელიც უცებ ხდება. ანუ ეს აპლიკაციების ალასორის 5 წუთიანი. ამისთვისაა საჭირო პრინციპში, იმისთვისაა საჭირო, რომ ეს კლაპანი რაც უფრო მეტეს შემთხვევაში იქნება. გაჩერებული აგერ 5 წუთიანი ზალდახჭერა. 1 წუთის. აი ტიშა. აი თოლის წინეთ მეგობრებო და მონტაჟისთვის ხოლმე ის მზად ვართ 21 საუკუნეში. ეს არის რაღაცა სასწაული.